Ավելի მეორე თეატრის მსახიობი იმაზე დარდობს, რომ საქართველოში მაღალი კულტურული ნამუშევრების დაფასება ფართომასებმა ვერა და ვერ ისწავლეს. გარდა იმისა, რომ დურუჯის დაჯილდოება სწორედ თეატრალების მოტივირებას უძღობს ხელს, საზოგადოების ინტერესსაც ზრდის ამ ჩადოსნური სამყაროს მიმართ. Ჯილდოს უკვე მეხუთედ დარდება. თუკი 4 წლის წინ ჯილდო მხოლოდ საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევარს გადაეცემოდა, ახლა ნომინაციების რაოდენობა 6-მდე გაიზარდა. Წელს პრემია დურუჯს კიდევ ერთი წლის საუკეთესო მხატვრის ნომინაცია დაემატა, შესაბამისად პრემია გაიცემა უკვე 6 ნომინაციაში. Და ჩამოთვლი ნომინაციებს ესენია: წლის საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევრის ავტორი, წლის საუკეთესო მსახიობი ქალი, მამაკაცი, წლის საუკეთესო თანამედროვე ქართული პიესის ავტორი, საუკეთესო ახალგაზრდა რეჟისორი და ახალი ნომინაცია წლის საუკეთესო მხატვარი. ჟიურის შემადგენლობაში ტრადიციულად ისევ და ისევ 5 წევრია და ჩვენ ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ მათი ვინაობა კონფიდენციალურად და არ გავამშვენოთ მათი ვინაობა დაჯილდოების ცერემონიამდე. დროისათვის პრემიის მისაღებად 19 თეატრის 30 განაცხადია შეტანილი. თუმცა დურუჯის სიახლეები მხოლოდ ნომინაციათა ზრდით არ შემოიფარგლება. 2012 წლისათვის ისრულება ლოკაცია. გარდა ამისა, საუკეთესო თანამედროვე პიესის ავტორს დიოგენე სპეციალურ სიურპრიზსაც უმზადებს. გამოცემობა დიოგენემ სპეციალური საჩუქარი დააწესა გამარჯვებულისთვის ნომინაციაში წლის საუკეთესო თანამედროვე პიესის ავტორი. გამარჯვების შემდეგ ისინი გამოსცემენ პრემიის ლაურეატის პიესების კრებულს. პრემია დურუჯის დაჯილდოების ცერემონია გაიმართება 16 ივნისს სავარაუდოდ და ჩვენ შეცვალეთ პრემიის ტრადიციული გამართვის ადგილმდებარეობა ყვარლიდან ცერემონიამ გადმოინაცვლა თბილისში, ასე რომ სავარაუდოდ 16 ივნისს თბილისში ში გამოვლინდება თეატრალური პრემია დურუჯის ლაურეატების ვინაობა. თეატრალურ პრემიაზე ისეთი რეჟისორების ნამუშევრებია წარდგენილი, როგორიც თუნდაც რობერტ სტურუა. თბილისში არსებულის გარდა კი განაცხადები აქვს შეტანილი ქუთაისის, ბათუმისა და ოზურგეთის თეატრებსაც. დურუჯი 2012 ივნისში თბილისში გაიმართება.